ადრე რეკლამა მარტივი იყო. სარეკლამო შეტყობინება შედგებოდა პროდუქტის სხვადასხვა უპირატესობების შემონათვალისგან და მოუწოდებდა ყიდვისკენ. დღეს ეს საკმარისი არ არის, რომ რეკლამამ კარგად იმუშაოს. ახალი მეთოდებია მოსაფიქრებელი და ეს მეთოდი დღეისთვის ყველაზე პოპულარული და ეფექტური ამბავთ თხრობა, ანუ storytelling-ია. Storytelling არის თხრობის მეთოდი, რომლის დროსაც შეტყობინებას და ცოდნას არაპირდაპირი ფორმით, შედარებებით თუ მეტაფორებით გადასცემენ. ისტორიასთან საკუთარი თავის გაიგივებით ჩვენში ვაღუძებთ ემოციებს, ვისმენთ ისტორიებს, გადავამუშავებთ და მივუჩენთ შესაბამის ადგილს. Storytelling-ში მთავარი ჩვენებაა, ვიდრე თხრობა. ამ დროს ჩვენს თავში მიმდინარეობს ფილმი, ცოცხლება მეხსიერებაში შემორჩენილი სურათები და ასოციაციები, იღუძებს ემოციები და ემპათია. შეტყობინების თუ ინფორმაციის ამბებით გადაცემა რომ საუკეთესო მეთოდია, ამას მრავალი კვლევაც ადასტურებს. ამიტომაცაა, რომ საბავშვო ზღაპარი მორალს ბევრად უკეთ გვასწავლის, ვიდრე ნებისმიერი სხვა ფორმა. Storytelling-ი მხოლოდ დაწერილი და მონაყოლი ამბავი როდია. ის ვიზუალიზებული სათქმელია. ჩვენი ტვირი სურათებს 60,000-ჯერ უფრო სწრაფად გადაამუშავებს, ვიდრე ტექსტს, რაც იდეალურ წინაპირობას უქმნის ვიზუალურ ამბებს მეტი ეფექტის მოსახდენად. და მაინც, როგორია წარმატებული Storytelling-ი? პირველ რიგში აუცილებელია საინტერესო გმირი, რომელთანაც მსმენელი თავს გააიგივებს. ის მასთან ერთად გადარეულ, სახალისო, დრამატულ, საინტერესო ამბებში ეხვევა. გონივრულად მოფიქრებული დაძაბული მომენტებით ამბავს კულმინაციამდე მივყავართ. სწორედ ასეთ დაძაბულ მომენტში სიმაღლიდან ვარდნა დიდ ეფექტს იწვევს. მოკლე და შთამბეჭდავ ისტორიას კეთილი დასასრულით კარგი შედეგი მოაქვს მარკეტინგში. არ დაგვაუწყდეს მიზნობრივი ჯგუფიც, რომელიც თქვენი მონათხრობის წყალობით მეხსიერებიდან უამრავ სურათს გამოიხმობს და განვითარების ხაზს მიჰყვება კულმინაციამდე.